საპროტესტო აქცია გაიმართა დღეს ბათუმში თურქეთის საკონსულოსთან. მოქალაქეთა ჯგუფი, რომელთა შორის ყოფილი პოლიტპატიმრებიც იმყოფებოდნენ, საკონსულოსაგან თურქეთის პრემიერ-მინისტრის რეჯეპ ტაიპ ერდოღანის მიერ გაკეთებული განცხადების დადასტურების შემთხვევაში ბოდიშის მოხდას მოითხოვდნენ. აქციის მონაწილეთა განცხადებით ერდოღანის ქსენოფობიური განცხადება ქართველი ერისთვის შეურაცხმყოფელია. მოქალაქეები კიდევ უფრო მას შემდეგ აღიზიანდნენ, რაც გაიგეს, რომ საკონსულოში მათთან საუბარი არავის სურდა. საუბარია საინფორმაციო სააგენტოებზე გავრცელებული თურქეთის პრემიერ-მინისტრის მიერ გაკეთებულ განცხადებაზე, სადაც ერთ-ერთი ინტერვიუს დროს ის აღნიშნავს, რომ საუბრები თითქოს იგი წარმოშობით ქართველია, მისთვის შეურაცხმყოფელია. განცხადების მიხედვით თურქეთის პრემიერ-მინისტრი ასევე აღნიშნავს, რომ მისთვის კიდევ უფრო სამარცხვინოა, როდესაც მის თითქოს და სომხურ წარმოშობაზე მიუთითებს. ჩემი ფესვები რიზედანაა. მეუბნებოდნენ, რომ ქართველი ვარ. ნეტა იცოდე ჩემზე რას არ ამბობენ. ვიღაცა გამოვიდა და თქვა, რომ ქართველიაო. ვიღაცა გამოვიდა, უკაცრავად და უფრო სიბინძურე თქვა, სომეხიაო. ვისაც რა უნდა ის უწოდოს საკუთარ თავს, მაგრამ მე ვამაყობ, რომ თურქი ვარ. მე ბაბუაჩემის კუთხითაც, მამაჩემის და საერთოდ ყველა მხრიდან თურქი ვარ. ყველაფერი ასე მარტივადაა, მაგრამ ყველა თავის კუთხისკენ ეკაჩება. ხელში ყალამს ვინც დაიჭერს, როგორც უნდა ის ეწერს. მოვედით, რომ მშვიდობიანი ფორმით დაგვეფიქსირებინა თურქეთის საკონსულოს პოზიცია თურქეთის პრემიერ-მინისტრ რეჯეპ ტაიპ ერდოღანის განცხადებაზე, რომლის მიხედვითაც მან საქართველოს მოსახლეობას, ეთნიკურ ქართველებს მოგვაყენა შეურაცხყოფა. ამის გასაგებად მოვედით, თუ რა პოზიცია აქვს დღეს თურქეთის სახელმწიფოს, ასე ვთქვათ, და მივიღეთ, ესე იგი, კიდევ უფრო მეტი შეურაცხყოფა, რაც გამოიხატა თურქი საკონსულოს თურქი თანამშრომლებისაგან. ესე იგი, მათ ძალიან ცინიკური ტონით ჩვენი დაცვის თანამშრომლებს ეუბნებიან, რომ დატოვონ, ესე იგი, ტერიტორია მათ. იყო ქართველი, ეს არის სირცხვილი და ეს არის სამარცხვინო. რა თქმა უნდა, ამას ქართველებისგან და თითოეულ ჩვენთაგანისგან მოყვებოდა შესაბამისი ადეკვატური რეაქცია. და ჩვენ ის გამოვხატეთ აქ, მოვედით თურქეთის საკონსულოსთან, პირველ რიგში ვითხოვდით, რომ ნამდვილად ეკუთვნოდა თუ არ ეკუთვნოდა, დაადასტურებდნენ თუ არ ყოფდნენ, თუ დაადასტურებდნენ, მაშინ უნდა მოიხადონ ბოდიში და უნდა მოუხადონ მთლიანად საქართველოს ყველა თითოეულ მოსახლეს ბოდიში. და არ ვიცი, ეს არ არის ის განცხადება, რომელმაც შეიძლება დაამკვიდროს ერთაშორის ურთიერთობა.